რა არის cash and carry? Cash and carry მსოფლიოში გავრცელებული ორგანიზებული საბითო ვაჭრობის ფორმაა, როდესაც პროდუქციის რეალიზაცია წარმოებს პირდაპირ საწყობიდან საბითო ფასად, ნაღდი ანგარიშსწორებით, ბუღალტრული დოკუმენტაციის საფუძველზე. რა არის ჯიბე cash and carry? ჯიბე Cash and Carry არის პირველი საბითუმო სავაჭრო ცენტრი საქართველოში, რომელიც ემსახურება მხოლოდ იურიდიულ პირებს რეგისტრაციის საფუძველზე. ვინ არის ჯიბე cash and carry-ს მომხმარებელი? ჯიბე Cash and Carry-ს მომხმარებელია ნებისმიერი იურიდიული პირი, ორგანიზაცია, კომერციული ობიექტი ან დაწესებულება, მაგალითად მაღაზია, რესტორანი, კაფე, ოფისი და არასამთავრობო ორგანიზაცია. რა ტიპის მომსახურებას თავაზობს ჯიბე Cash and Carry თავის მომხმარებელს? ჯიბეში მოსულ მომხმარებელს ვთავაზობთ სუფთა და სასიამოვნო გარემოს, მომსახურების მაღალ დონეს, ყიდვის პროცესის კომფორტულობას და თავისუფალი არჩევანის საშუალებას, მომსახურების გამარტივებულ ფორმებს, ფაქტურისა და სასაქონლო ზედებულის ადგილზე გაცემას, ბაზრისათვის ადეკვატურ საბითუმო ფასებს, მრავალფეროვან ასორტიმენტს და არაფალსიფიცირებულ პროდუქციას. რა ტიპის პროდუქციას თავაზობს ჯიბე თავის მომხმარებელს? ჯიბე Cash and Carry-ში წარმოდგენილია პროდუქციის ფართო ასორტიმენტი, რომელიც კატეგორიების მიხედვით არის განლაგებული: სურსათი, სასმელი, საყოფაცხოვრებო ქიმია, კოსმეტიკური საშუალებები, ჰიგიენის საგნები, ბავშვთა მოვლა და სხვა. ნებისმიერი პროდუქციის ვარგისიანობის ვადები მკაცრად კონტროლდება. ჯიბე, მოიგე მეტია.